გაფორწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციაში სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს სხდომა გაიმართა რამდენიმე წუთში ქრონიკაში. რუსთავის საბავშვო ბაღებში ჩარიცხული ბავშვების საბუთების მიღება 11 სექტემბრამდე გაგრძელდება. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქრონიკას ცხრის ნახევარზე, ახალ ამბებს სოფო ცერცვაძე გაგაცნობთ. Სანამ დღის სიახლეებს გაგაცნობთ, გეტყვით, რომ ქრონიკის მეორე ბლოკში 11 სექტემბერს რუსთავის ავტოდრომზე დაგეგმილ საერთაშორისო მუსიკალურ ფესტივალზე ვისაუბრებთ. ქრონიკის სტუმრები ფესტივალის ორგანიზატორი ზაზა შენგელია და ქვემო ქართლის გუბერნატორი პაატა ხიზანაშვილი იქნებიან. ახლა კი ახალ ამბებს გავეცნოთ. სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციაში სამხარეო საკონსულტაციო საბჭოს სხდომა გაიმართა, რომელსაც მხარის გუბერნატორი პაატა ხიზანაშვილი ხელმძღვანელობდა. სხდომაზე განხილულ იქნა დღის წესრიგით გათვალისწინებული სხვადასხვა საკითხები, მათ შორის რეგიონის შეშით უზრუნველყოფის საკითხი, ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა და მერსი კორპსის პროექტთან დაკავშირებული პრობლემები. საკონსულტაციო საბჭოს სხდომაზე დღეს დიდი ყურადღება კულტურულ, სპორტულ და საგანმანათლებლო ღონისძიებების ანალიზსაც დაეთმო. გუბერნატორმა მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელ პირებს ისეთი პროექტების განხორციელების რეკომენდაცია მისცა, რომელიც დადებით შედეგზე ორიენტირებული იქნება. ის პრობლემები, რომელიც დგას რაიონის წინაშე, რეგიონის წინაშე, ეს პრობლემები ერთად განვიხილოთ, ერთად დავსახოთ გეგმები, თუ როგორ შეიძლება ამ პრობლემებს მოვერიოთ. და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ისეთი ფარული პრობლემაა, რომელზეც ჩვენ თვითონ მიუთითებს ჩვენ თავს და ჩვენ თვითონ უპოულობთ ამას და შესაბამისად ამ პრობლემების გადაწყვეტის გზებსაც ჩვენ თვითონვე ვსახავთ. ეს პროცესი არის, რას ვაკეთებთ, როგორ გეგმავთ, იყო გარდა ამ სოციალური და კულტურულ საკითხებთან და სპორტთან დაკავშირებით, ანუ პერსპექტივები როგორი გეგმები გვექნება, ნუ და თანამშრომლობა და ამასთან დაკავშირებით ხა ჩვენი გეგმები გვაქვს და მოხდება გაზიარება არა მარტო თქვათ გუბერნიაში, არამედ მუნიციპალიტეტებსთან და თქვათ დავგეგმოთ საერთო ღონისძიებს. სექტემბრის შუარიცხვიდან იწყებოდა ტყეკაფების ხეტკის რეალიზება. ჩვენ უკვე დღევანდელ დღისთვის 13000 კუბამდე რეალიზებული გვაქვს ხეტკე რაიონების მიხედვით. ბუნებრივია, საკმარისი ვერ იქნება მოსახლეობის სიჭარბიდან გამომდინარე და ხეტყის სიმეჩხერიდან გამომდინარე. რუსთავის საბავშვო ბაღებში ჩარიცხული ბავშვების საბუთების მიღება 11 სექტემბრამდე გაგრძელდება. ბაღაბაღების გაერთიანებამ საკითხთან დაკავშირებით მშობლებისთვის განცხადება გააკეთა. მშობლებმა ბაღებში იუსტიციის სახლის მიერ გაცემული საინფორმაციო ბარათი უნდა წარადგინონ, რომელიც დეტალურად არის მოცემული რუსთავში რეგისტრაციასთან დაკავშირებული საკითხები. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი განმარტავს, რომ აღნიშნული საბუთის აღება იუსტიციის სახლში 10 სამუშაო დღის მანძილზე უფასოა, თუმცა დაჩქარებული წესით მიღება ის შემთხვევაში მათ 2-დან 5 ლარამდე გადახდა მოუწევთ. იმისთვის, რომ მშობლებს დამატებით თანხის გადახდა არ მოუწევთ გაერთიანების გადაწყვეტილებით, ამ ეტაპზე მშობლებს შესაძლებლობა აქვთ ბაღებში რეგისტრაციის მოწმობა მიიტანონ, ხოლო 10 დღის ვადაში იუსტიციის სახლში მიღებული საინფორმაციო ბარათი წარადგინონ. საინფორმაციო ბარათი განსხვავდება წინაფორმისგან იმით, რომ არის 10 დღის განმავლობაში უფასო და დაჩქარებული წესის შემთხვევაში 2-5 ლარის გადახდა მოუწევს შობელს. მაგრამ იმისათვის, რომ შობლებს ფინანსური ზარალი არ მივაყენოთ, ჩვენ მივიღებთ პირველ ეტაპზე ძველ ფორმას, გამარტივებულ ფორმას, ოღონდ იმ 10 დღის უფასოვადის განმავლობაში დამატებით შობლებმა უნდა მოგვაწოდონ საინფორმაციო ფორმა. გარდაბაში მცხოვრებ დევნილებს საცხოვრებელი ფართები დაუკანონდებათ. ამის შესახებ განცხადება სამინისტროს ადგილობრივი სამართლოს ხელმძღვანელმა ლევან ტერაშულმა გააკეთა. ტერაშულის თქმით, ამ ეტაპზე სპეციალურად შექმნილი ჯგუფები მონიტორინგს ახორციელებენ, რის შემდეგაც პროცესი დაიწყება. უცხებაში იმედოვნებენ, რომ საცხოვრებელი ფართების დაკანონება წლის ბოლომდე დასრულდება. ტერაშული იმ პრობლემებზეც საუბრობს, რომელიც დევნილებს ბინების დაუკანონების შემთხვევაში ექმნებათ. მისი თქმით, ისინი თავიანთი საცხოვრებლის გასხვისებას და რეაბილიტაციას ვერ ახორციელებენ, რადგან ფართი მათ საკუთრებაში არ არის. გარდაბანში ჩასახლებულ დევნილებს და ასევე შაუმიანის ჩასახლებაში, ეგრეთ წოდებულში, სადაც 456 ოჯახი ცხოვრობს, გარდაბანშიც საკმაოდ ბევრი ობიექტები აქვს, არის ნაწილი დაკანონებული, თუმცა არის საკმაოდ დიდი ნაწილი, რომელიც ელოდება დაკანონებას. რუსთავი ძირითადი სამუშაოები დასრულებული აქვს ჩვენს ჯგუფს და შემდეგ ეტაპი იქნება შაუმიანის და გარდაბნის შესაძლებლობების დაკავშირება, რასაც ვიმედოვნებთ ჩვენ ძალღონეს არ დავიშვირეთ, ვიმედოვნებთ წლის ბოლომდე დავასრულებთ.
საქართველოს კონსტიტუციაში დაგეგმილი ცვლილებებით საპარლამენტო საარჩევნო ზღვარი 5%-დან 4%-ამდე მცირდება. საარჩევნო ბარიერის შემცირება გათვალისწინებულია საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტში, რომელიც პარლამენტში უმრავლესობის 91 წევრის ხელმოწერით არის წარდგენილი და რომლის ამოქმედება 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ იგეგმება. Სამართალდამცველებმა რუსთავში მომხდარი ქურდობის ფაქტი გახსნეს გამოძიებამ და ადგინა, რომ ბრალდებულმა რუსთავში დავით გარეჯის ქუჩაზე ჯართის მიმღები პუნქტის ოფისიდან კომპიუტერის ორი პროცესორი, ხოლო ეზოდან ფერადი ლითონი მოიპარა. ბრალდებულმა ნაქურდალი ნივთების ნაწილი მიტოვებულ ადგილას გადამალა და შემთხვევის ადგილიდან მიმალა. ასევე დადგინდა, რომ მან ერთი მოპარული პროცესორი თბილისში გაყიდა, ხოლო მეორე ლომბარდში ჩააბარა. სამართალდამცველებმა ჩატარებული საგამოძიებო და სამძებრო მოქმედებების შედეგად ეჭვმიტანილი მომხდარი დან რამდენიმე დღეში დააკავა და კაბული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. გარდაბნის რაიონში ერთი პირი დავაკავეთ, რომელმაც რუსთავში ჯართის მიმღები პუნქტიდან ფერადი ლითონი და კომპიუტერული ტექნიკა მოიპარა. დავადგინეთ, რომ დაკავებულმა მოპარული ნივთების ნაწილი გაყიდა, ნაწილი კი გადამალა, რომელიც მიმტკიცებათან მოვიღეთ. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში უკვე სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით, ასე რომ დარჩით ჩვენ სახლზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში დაბრუნდა. რუსთავი ერთი დღით ინდუსტრიული ქალაქის სტატუსს შეიცვლის და ელექტრონული მუსიკის მოყვარულებისთვის თავშეყრის ადგილად იქცევა. 11 სექტემბერს რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი მუსიკალურ ფესტივალს Global Gathering 2015 უმასპინძლებს. ამ დროისთვის ავტოდრომის ტერიტორიაზე შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწესრიგება მიმდინარეობს. ბრიტანული ბრენდის წლევანდელი გაჩერება რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომი იქნება. რუსთავს წელს პირველად მიეცემა შანსი საერთაშორისო ბრენდის Global Gathering-ის ისტორიის ნაწილი გახდეს. პოლონეთის, უკრაინის, თურქეთის, ავსტრალიისა და მალაიზიის შემდეგ ელექტრონული მუსიკის მოყვარულები 11 სექტემბერს უკვე ჩვენს ქალაქში შეიკრიბებიან. ლეგენდარული ფეტბოი სლიმი სხვა ქართველ და უცხოელ არტისტებთან ერთად ავტოდრომზე მისულ მსმენელს კლუბურ მუსიკას ნონსტოპ რეჟიმში შესთავაზებს. ორგანიზატორები ამბობენ, რომ რუსთავი ერთი დღით ინდუსტრიული ქალაქის სტატუსს შეიცვლის და დრამის, ჰაუსის, ტრანსის და დაბსტების რიტმებზე გადავა. რუსთავისთვის თვისობრივად ეს ფესტივალი იქნება შესაძლებლობა იმისათვის, რომ ქალაქმა თავისი იმიჯი, აი ესეთი ინდუსტრიული რუხი ქალაქიდან შეიცვალოს უფრო კულტურული დანიშნულების ქალაქად იქცეს. რადგანაც ჩვენ ველოდებით უამრავ ახალგაზრდას თბილისიდან, ასევე უცხოეთიდან საკმაოდ მრავალ ტურისტს და მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი იქნება ძალიან დიდი მოვლენა თვითონ რეგიონისთვისაც, ქალაქ რუსთავისთვისაც, ქალაქ რუსთავის მაცხოვრებლებისთვის. Global Gathering-ის ჩატარების ლიცენზიაზე საქართველოში ბრავო რეკორდს იმუშავებს. ფესტივალზე დასწრება უფასოა, ბილეთები ლიმიტირებული რაოდენობით ონლაინ რეჟიმში გაიცემა. Global Gathering-ი საქართველოს ისტორიაში პირველი ლიცენზირებული საერთაშორისო ფესტივალია, რომელიც ყოველწლიურად გამართება. როგორც ცნობილია, სპეციალურად ამ დღეს რუსთავის ავტოდრომის მიმართულებით უფასო ტრანსპორტიც იმუშავებს. ელექტრონული მუსიკა ღამე საღამოს 6 საათს დაიწყება, დილის 6 საათამდე გრძელდება, ალბათ აქტიური ფაზა უკვე 12 საათის მერე იქნება. თვითმართველობას რაც შეუძლია მაქსიმალურად, ანუ ავტობუსების საკითხით რაღაც გვერდში დაუდგები ჩვენ. მე ვფიქრობ, რომ კარგი საღამო იქნება და კარგი საწყისი იმის იქნება იმისა, რომ ზოგადად რუსთავში მსგავსი ტიპის ღონიძიებები განხორციელდეს. იმედი მაქვს, რომ 11 იქნება უდიდესი ზეიმი ელექტრონული მუსიკის ფესტივალი, იქ მართლა ფესტივალი და ზეიმად გადაიქცევა და თლიანად ეს ზეიმი იქნება იმისი საფუძველი, რომ ეს ფესტივალი მომავალში იქნება ტრადიციულად იქცეს. ფესტივალი დიდ ბრიტანეთში 2001 წელს დაარსდა და ამის შემდეგ ყოველწლიურად ტარდება. ფესტივალზე მისულ ქართველ მსმენელს წელს ფესტივალის მუსიკალური ნაწილის გარდა სპონსორები სხვადასხვა სიურპრიზებსაც უმზადებენ.
შემოგთავაზებთ ძალიან ბევრ საინტერესო აქტივობებს, განსხვავებულ აქტივობებს, რომლებიც ჯერ არ გაკეთებულა. ასევე შემოგთავაზებთ ახალი მობილური აპლიკაციის პრეზენტაციას, სადაც მომხმარებელს პირველად შეიძლება რომ გადმოწეროს აპლიკაცია და ისარგებლოს NetCredit-ის მობილური აპლიკაციით. ვცდილობ ჩვენი მონაწილეობა შევიტანოთ ამ ფაქტთან დაკავშირებით. ეს არაჩვეულებრივი ფესტივალი, არაჩვეულებრივად გაერთობა, ვიცი, რუსთაველები. იმედია ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვევს და მინდა გითხრათ, რომ ეს ჩვენი მონაწილეობა, ჩვენი კომპანიის მონაწილეობა ამ პროექტში არის რუსთავის აზოტი საჩუქარი რუსთაველებს. ელექტრონული მუსიკის მოყვარულების გლობალური თავშეყრა რუსთავში 11 სექტემბერს საღამოს 6 საათზე დაიწყება. Global Gathering-ი ახალგაზრდული მასობრივი კულტურის განუყოფელი ნაწილია და მის ჩატარებას მსოფლიოში ყოველწლიურად ასეულობით ათასი ადამიანი ელოდება. 11 სექტემბერს რუსთავში Global Gathering ჩვენ მივდივართ. სამოდი შენ. ფესტივალის თემას უკვე სტუმრებთან ერთად უბრუნდებით. ჩვენ სტუმრები არიან ქვემოქართლის გუბერნატორი ბატონი პატა ხიზანაშვილი და ბრაუ რეკორდსის პრეზიდენტი ბატონი ზაზა შენგელია. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მითხრა გადაგიხართ, რომ გამონახეთ დრო და მომბძანით ჩვენთან გაცემაში. ბატონ ზაზა, თქვენ გადავიწყებთ საუბარს Global Gathering-ი, ყოველწლიური საერთაშორისო მუსიკის ფესტივალი. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მაყურებელს, როდის, სად გამართება ეს ფესტივალი და ვინ მიიღებს მონაწილეობას საინტერესო უკან ფესტივალში? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, ძალიან დიდ ყურადღებას გზნობთ ზოგადად რუსთაველებისგან, რეგიონის ხელმძღვანელობისგან, ქალაქის მერიდან და ძალიან დიდ ხელშეწყობას, რომელსაც მე კიდე ქვევით აღნიშნავ. მინდა ვთქვა, რომ რუსთაველებს ულოცავ უზარმაზარი ბრიტანული ფესტივალი, რომელიც არის მსოფლიო სამეულში შესული ფესტივალი, შემოდის საქართველოში და ის ბინას იდებს რუსთავის ავტოდრომზე. უნდა გითხრათ, რომ ეს ფესტივალი ტარდება შექსპირის მშობლიურ ქალაქში Stanford on Avon-ზე, ეს გახლავთ ლონდონიდან 30 კილომეტრის დაშორებით, სადაც ტარდება 2000 წლიდან. ორჯერ თავისი არსებობის განმავლობაში 2010 და 2013 წლებში გახდა ბრიტანეთის წლის ფესტივალი, ანუ ყველა მიმდინარეობაში წლის ფესტივალად იქნა აღიარებული და ისინი ყიდიან ლიცენზიებს სხვადასხვა ქვეყნებზე. ანუ ტარდება სამხრეთ კორეაში, მაგალითად წელს ჩვენს მერე კორეაში არის 3 ოქტომბერს არის ფესტივალი და ჩვენ იქ მივდივართ ესრებით. საფრანგეთში, გერმანიაში, საბერძნეთში, ამერიკაში, უკრაინაში, ანუ ბევრ ქვეყნებში ტარდება და პირველად ტარდება საქართველოში. ეს პირველი წელი არის პირველი საქართველოს ისტორიაში ლიცენზირებული უცხოური ფესტივალი, როგორც ესეთი საერთოდ. და მეორე მინდა აღვნიშნო, რომ ყველაფერი საქართველოში ტარდება ყოველთვის ან თბილისში, ან მის დასავლეთით. ქუთაისი, ახალციხე, ბათუმი და ასე თქვა ანაკლია. ეს არის პირველი შემთხვევა, როცა თბილისის აღმოსავლეთით ამ მასშტაბის ფესტივალი ტარდება. პირველ რიგში ეს იყო თვითონ ინგლისელების გადაწყვეტება, რომლებიც პირველად წელიწად ნახევრის წინ ჩამოვიდნენ და ინსპექტირება ჩაატარეს. ჩვენ ქონდა რამოდენიმე სხვა ალტერნატიული ვერსია, ეს გახლავთ ნატახტარის ავტოდრომი, ეს იყო დიმიტროვის ქარხნის ყოფილი საავიაციო ქარხნის ავტოდრომი და ეს ჩვენი რუსთავის მოტორპარკი და თავის ინფრასტრუქტურულ გამართულობით, მთლიანობაში, დაცულობით, უსაფრთხოებით თვალსაჩინო ყველანაირად მოეწონათ ეს ადგილი და შეარჩიეს არჩევანი. კარგით, ხომ არის გეგმება უკვე ლიცენზირებული ფესტივალების ყოველწლიურად ჩატარება? აი, აქ მინდა მე ვთქვა, რომ პირველ რიგში ეს ფესტივალი არ გაკეთებოდა, რო არა ორი ადამიანის დიდი დახმარება, ეხლა ბატონი პაატა, რომელმაც თავის მომენტში შემოაბრუნა ფესტივალი და რა თქმა უნდა ბატონი დათოჯიქია, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, შეუძლებელი გააკეთა იმისთვის, რომ თქვა ეს ყველაფერი მომხდარიყო რეალობაში და მადლობლები ვართ მათი, იმიტომ რომ რეალურად ეს ისეთი ფესტივალია, რომელსაც კერძო სექტორი მარტო ვერ აწევს, ხომ გესმით? მით უმეტეს, რომ დღეს მუსიკალური ინდუსტრია და ზოგადად შოუ-ბიზნესი არ არის მომგებიანი ქვეყანაში, უფრო მეცაც გეტყვით ჩვენ პირველ ფესტივალზე საერთოდ არ ყიდით ბილეთებს, რაც არის ერთგვარი საჩუქარი ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება გუბერნატორის, ქალაქის მერის, ტურიზმის დეპარტამენტი, რომელიც ასევე მხარდამჭერია ფინანსური ამ ფესტივალის, ჩვენი ინგლისელების, რომ პირველი საჩუქარი გაუკეთოთ როგორც საჩუქარი, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს, მუსიკის მოყვარულებს. ბატონ პატა, რამდენად რთული იყო ამ პროცესებისთვის მომზადება და კონკრეტულად რა კუთხით ჰქონდა მხარდაჭერა ფესტივალს ადგილობრივი მთავრობის მხრიდან, რომ გითხრათ? მადლობაც დაიმსახურეთ ბატონ ზაზასთან და უფრო დეტალურად რომ გითხრათ თქვენი მონაწილეობა. მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. ჩვენ არა ვართ ახლა ძალიან განებივრებული ფესტივალები, თუმცა უკანასკნელ ხანს ადგილობრივი ხელისუფლება, მუნიციპალიტეტები და მთლიანად საქართველოს
კულტურაში და ამ ბიზნესში ჩაშოვ ბიზნესში ჩართული ადამიანები ძალიან აქტიურად თანამშრომლობენ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან და ევროპასთან. მაგრამ ასეთი დონის ფესტივალი, როგორც ეხლა დღეს ავტოდრომზე იქნება და ეს არის საჩუქარიანად საქართველოსთვის, არამედ ქვემო ქართლისა და რუსთაველებისთვის, არამედ მართლა უდიდესი საჩუქარია. ესეთი დონის ფესტივალი არის მართლა მთლიანად კავკასიისთვის მარგალიტივით არის. ეს არის, მე სიმართლე გითხრათ, დასაწყისშივე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ვიყავი განწყობილი, რომ ესეთი ფესტივალი მართლა იქნებოდა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის წარსადგენად, წარმოსაჩენად იქნებოდა ძალიან სერიოზული მოძება. ბოლომდე მაინც, აი რო აყოფილიყო ბატონი ზაზას მართლა საოცარი მენეჯერული ნიჭი. როგორ ყოფილიყო მისი უდიდესი გამოცდილება და ნაცნობა მთელ მსოფლიო დონეზე ბიზნესში, როგორ ყოფილიყო შეუძლებელი იყო, რომ ასეთი დონის ფესტივალი ჩაგვეტარებინა. კარგი, თქვენ როგორ იყავით ბატონ პატა ჩართული, აი კონკრეტულად რომ გითხრა დეტალები აი ამ ფესტივალის? დასაწყისშივე, როგორც კი დაიწყო ეს ამ ფესტივალისთვის მომზადება, მზად მაშინვე ბატონ ზაზასთან ერთად ფაქტობრივად შეიქმნა ჯგუფი, ეს იყო ჩვენს ხელმაშის უმაღლეს ხელისუფლებაში, ასევე ადგილობრივ ხელისუფლებაში, აქ იყო ჩართული რუსთავის მერი ბატონი დავით ჯიქია და ეს იყო შეიძლება ვთქვათ არაფორმალური ჯგუფი, რომელიც ყოველდღიურ კომუნიკაციაში იყო, ყოველდღიურად მუშაობდით იმასთვის, რომ გაგვეთვალისწინებინა ყველა პრობლემა, რომელიც შეიძლება ასეთი დიდი დონის ღონისძიებას მოჰყოლოდა. ხარხოვებიდან, დამთავრებული ბალასტებიდან, ინფრასტრუქტურით. რა თქმა უნდა, ჩვენ ვთქვათ, რომ აქ გარკვეული ფინანსური დახმარებაც იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ამ ფესტივალისთვის დახმარება არის თვითონ ორგანიზება, მენეჯმენტი და რა თქმა უნდა, ესეთ დიდ ღონისძიებებს ყველაზე დიდი მნიშვნელოვანი არის უსაფრთხოების საკითხი, რომელშიც ყველა არის ჩართული აბსოლუტურად. ბატონ ზაზა, როგორია მოლოდინი როგორც თქვენი ორგანიზატორის? ძალიან კარგი მოლოდინი მაქვს, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ დღევანდელი დღის მონაცემებით, აი ჩვენ რო ეხლა სტუდიაში ვსაუბრობთ, 18000-მდე უკვე დარეგისტრირებული მსურველია, ვინც მოდის, ანუ უფასო ბილეთს ვინც იწერს, ანუ მე კიდევ ერთხელ სარგებლობ შემთხვევით პირველ რიგში რუსთაველებისთვის, ქალაქ რუსთავის მაცხოვრებლებისთვის, თქვენი ახალგაზრდებისთვის არის ეს ფესტივალი, მობრძანდით, ოღონდ აუცილებელია დროზე დარეგისტრირება ივენტებში, რაოდენობაშია შეზღუდული და თავარი მინდა ვთქვა, რომ ჩამოდის ძალიან დიდი დონის დიჯეი, გახლავთ ფედბოი სლიმი, რომელიც არის ლეგენდა და ამ მუსიკალურ მიმდინარეობს ელექტრონული მუსიკის ერთ-ერთი ფუძემდებელი სოფლიოში და რომლის ხელა დიჯეი საქართველოში ნამყოფი ჯერ არ არის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენი ფესტივალი ტარდება და ესეთი რანგის და ესეთი კალიბრის დიჯეი ჯერ ჩამოსული არ არის. ასევე კევინ საუნდერსონი, აფროამერიკელი, დეტროიტიდან ამერიკელი დიჯეი, რომელიც არის ამერიკული ტექნოს დამფუძნებელი, ასევე უძლიერესი დიჯეები კრაიდერი, ტომ სტარი, პოლ ტომასი, აგრეთვე დიჯეები სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, რუსეთიდან, უკრაინიდან და ჩვენი ქართველი დიჯეებიც გამოვლენ ამ ფესტივალზე. ბატონ პატა, ფედბოი სლიმს დავუბრუნდეთ, ბატონ ზაზა უკაცრავად, შეასრულებს თუ არა საინტერესოა ძველ ტრეკებს? ალბათ ყველას საინტერესებს და ყველასთვის ასურველი კითხვა არის, ეს საინტერესოა თუ შეასრულებენ ისინი, რითაც ისინი პოპულარული გახდნენ? რა თქმა უნდა, ეს არის სამი სუპერ გენიალური, კონგენიალური ტრეკი. პირველი არის Right Here Right Now, Choice of Weapon და მესამე გახლავთ Celebrity. ეს სამივე რა თქმა უნდა არის ათეულობით მილიონობით ნახვა აქვს, მაგრამ ჩვენი კონტრაქტით და უნდა გითხრათ, რომ Fatboy Slim-ს ძალიან კაპრიზული მენეჯმენტი ყავს, ისინი ყველაფერზე გვედავებიან, ყველა დეტალზე, ინტერვიუზე, კვების საკითხებზე, ტექნიკურ საკითხებზე ძალიან დიდი მიმოწერა გვაქვს და დაზუსტებები და ამ შემდეგ. ჩვენ არა გვაქვს კონტრაქტით უფლება, რომ ჩვენ შევთავაზოთ, რომ ვთქვათ, ეს შეასრულოს, შეიტანოს რეპერტუარში, მაგრამ როგორც წესი, თავად ინგლისელები Global Gathering-ის დირექტორატი გეუბნება, რომ როგორც წესი ის ამ სამ უდიდეს ჰიტს აუცილებლად ასრულებს ხოლმე. ძალიან კარგი. ბატონ პატა, თქვენი მოლოდინი როგორია, რომ გითხრათ ამ ფესტივალის მიმართ? შეიძლება ითქვას ხომ, რომ რუსთავი პირველად მას პინძლობს? და მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსთაველი ახალგაზრდები ესენი არიან ის ხალხი, ვინც ტონს აძლევენ მთლიანად ქვემოქართლსა და საქართველოს. მოგესწრებათ, რომ მთლიანად ახალგაზრდობის, რუსთავის ახალგაზრდობა არის მაქსიმალურად მობილიზებული, ძალიან ისეთ ელოდებიან ამ თარიღს და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ თვითონ რუსთაველი ახალგაზრდები არიან ერთ-ერთი ყველაზე დისციპლინირებული და ყველაზე მთავარი ის არის, რომ მართლა მცოდნელიანიან ამ მუსიკისა,
და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აი ყველა ჩვენთან გავერთიანდები და მართლა შესანიშნავ ზეიმს ვაჩუკებთ ძალიანად კავკასიაზე. უმასპინძლებთ მთელ ყველას ვინ ჩამოვა. ძალიანად მთელ კავკასიაზე და მთელ სოფლიოზე, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებიდანაც უამრავი ადამიანი ჩამოდის და უნდა ვაჩვენოთ თუ როგორი ნამდვილი სტუმართ მოყარეები ვართ და რომ აი ესეთი დონის მართლა ასეთი დონის ფესტივალი რომელიც მართლა კავკასიაში ყო ყოველთვის პირველად დაიწყო სწორედ აი რუსთავში და საქართველოში. მე ღირსეულად უმასპინძლებთ მართლაც. ბატონ ზაზა, ქართულ მომღერლებს რაც შეეხება, თუ მიიღებენ მონაწილეობას? აუცილებლად თქვენ დამასარით ვაპირებდით ქმას. ბრავო რეკორდსმა, ჩვენ ვართ მუსიკალური ბიზნეს კომპანია და ჩვენი ინტერესები გვაქვს ამ ფესტივალთან დაკავშირებით. ა პირველი ეს არის ჩვენი ქართველი დიჯეების გაყვანა Global Gathering-ის ქოლგის ქვეშ ჩატარებულ სოფლიო სხვადასხვა ქვეყნების ფესტივალებზე და აქ აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, იმიტომ რომ საქართველოს ყავს უძლიერესი დიჯეები და თუ კი აი საოპერო ხელოვნებაში საუბრობენ ქართულ ფენომენზე, მე გარწმუნებ დავაწლები და იმასორეთ ჩემი ნათქვამი, დადგება დრო, რომ ისაც ქართველი დიჯეები გავლენ ძალიან დიდ საერთაშორისო არენებზე. Global Gathering-ი ამის არის საუკეთესო საშუალება. და მეორე, ბრავო რეკორდსმა, როგორც მუსიკალური ბიზნეს კომპანიამ თავად მოამზადა მუსიკალური პროექტი პროგრესივ ჰაუსის სტილში. ჩვენმა საუნდ ინჟინერმა და არანჟირების ავტორმა ბორიკო შხიანმა მოამზადა პროგრამა ტრეკები, რომელსაც იმღერებენ ნინა სუბლატი, მარიკო ლეჟავა, ნუკა კვალიაშვილი, ლევან მასპინძელაშვილი, არიკო ბერძენიშვილი, ყველაზე პოპულარული ახალგაზრდა მომღერლები და ეს პროგრამა საპრემიერო გაჟღერებით გაჟღერდება სწორედ ფესტივალზე და შემდგომ წავა სხვა ქვეყნებში. და ასევე განსაკუთრებით მე არ შემილი არ თქვა ემოციურ დონეზე, მინდა ვთქვა დიდი მადლობა რუსთავის აზოტის მისამართით ბატონობა და იმიტომ რომ ერთადერთი კომერციული კომპანია რომელიც გამოეხმაურა ჩვენს თხოვნას იყო რუსთავის აზოტი და მათ ასევე ფინანსურად მიიღეს მონაწილეობა, წელს მათ უსრულდება 60 წელი და მათი ძალისხმევით მოახატინეთ ახალგაზრდებს პატარა კედელის ფრაგმენტი სტადიონზე ძველ რუსთავში და უნდა ნახოთ Facebook-ზე როგორი გამოხმაურება აქვს, ანუ გაფერად და რუსთავი, ანუ აი ამ რუხი ინდუსტრიული იმიჯიდან უცებ გადავიდა რაღაც სუპერ მოდურ ახალგაზრდულ, რომელიც გრაფიტი და კედლის ხატრობა არის ყველაზე მოდური დღეს და ძალიან ესეთი გემოვნებით გაკეთებული ნახატია, ოპტიმიストური ფერადი და მე მინდა რომ აი ეს განწყობა რაღაცნაირად გადაედოს რუსთავს, რუსთაველებს, რომლებიც დარწმუნებული ვარო ხუთიანზე ჩაატარებენ მასპინძლობას, იმიტომ რომ მათ უნდა უმასპინძლონ ბევრი სოფლიოს ბევრი ქვეყნიდან ჩამოსულ ახალგაზრდა თბილისელებს სულ ყველას და ანახონ კლასი აი როგორ უნდა ფესტივალის ჩატარება ჩვენთან ერთად. ხალხ ტურისტებს ელოდებით? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ტურიზმის დეპარტამენტის ჩართულობა სწორედ იმიტომ იყო განპირობებული, რომ მათ დააფინანსეს ამ ფესტივალის სარეკლამო კომპანია სომხეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში და რუსეთში. ამიტომ მათგან ველოდებით 2000-მდე ტურისტ და ასევე რაც ყველაზე მთავარია, ჩამოდის თვითონ Global Gathering-ის დირექტორატი 6 კაცი მთლიანად თელი შემადგენლობით, ფლობელები, მათ შორის ასევე იაპონელები, რომლებიც აპირებენ იყიდონ ლიცენზია Global Gathering-ზე მომავალში და როგორც ნიმუში უნდა ნახონ ეს, ანუ პრაქტიკულად იაპონია ნახულობს საქართველოს მაგალითზე ამ ფესტივალს და ასევე უდიდესი პროდიუსერი, რომელიც გახლავთ ბიორკის პროდიუსერი, სანტანას პროდიუსერი, ერი კლაპტონის ჩემი მეგობარი სტივენ ბადი, მუსიკალური პროდიუსერი, რომელმაც გაგვიყვანა Global Gathering-ზე და მე ის მოვიწვიე თავის მეუღლესთან ერთად, ის დაესწრება როგორც საპატიო სტუმარი ამ ფესტივალს. ძალიან წარმომადგენლობით სტუმრები გვეყოლება, ესე იგი, რა ძალიან სასიხარულოა. ცნობილია, რომ დაიწყება ფესტივალი 6 საათზე, რამდენ საათს გაგრძელდება? 12 საათიანია ფესტივალი, გაგრძელდება 6-ზე და დამთავრდება დილის 6 საათზე და მე მინდა აქაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა უთხრა გუბერნატორს, ქალაქის მერს, მათ გამოყვეს ავტობუსები, რომ რუსთავის ცენტრიდან, კერძოდ კი მერიის შენობიდან და შარტავას ქუჩიდან იმოძრავებენ ავტობუსები ყოველ 9:30 საათში რუსთავის ავტოდრომის მიმართულებით და ასევე თბილისიდანაც რესპუბლიკის მოედნიდან იმოძრავებს თბილისის მერიას დაგვეხმარო ლისი რუსთავის ავტოდრომი და უკან აი ამ მარშრუტით დანიშნულიყო ავტობუსები. ანუ ბატონო, ყველაზე მთავარი ფესტივალი როცა დასრულდება, ასევე უზრუნველყოფს ტრანსპორტი უკან დაბრუნებას რა თქმა უნდა, აუცილებლად თან გათვალისწინებული არ მოგეხსენებათ რომ აი როგორც ბატონ ზაზამ ბძანა რომ ტურიზმის დეპარტამენტი აქტიურად მუშაობს და იქნება ინფორმაცია, ანუ ჩვენი სტუმრები თუ მოისურვებენ რომ გააგრძელონ მათ თავიანთი დასვენება და ჩვენი ღირსშესანიშნავი ადგილები დაათვალიერონ, ამის საშუალებაც ექნებათ.
ანუ შესაძლებელია უკვე მუნიციპალიტეტებში უმასპინძლოთ მათ როგორც ტურისტებს. ძალიან კარგი. რადგან შეზღუდულია უფასო დასწრება ბატონ ბატა, ხომ არ არის იმის საშიშროება, რომ გადამყიდველებმა ისარგებლონ და ვთქვათ გაყიდონ ეს ბილეთები? არა მგონია, იმიტომ რომ უფასოა და ეს ყველა მიცის. თუმცა შეზღუდულია. შეზღუდულია, უბრალოდ ჩაიკეტება და თან ეს ციფრულად არის, ანუ ბილეთებს აქვს თავისი შტრიხკოდი ციფრული, რომელიც შემოსვლის დროს სპეციალური ხელსაწყოს მეშვეობით მოხდება ამის შემოწმება და გამორიცხულია მაგის გაყალბება, აბსოლუტურად გამორიცხულია, იმიტომ რომ ყველა ბილეთი არის უნიკალური და მას აქვს თავისი კოდი და დაფიქსირებულია, ასე ვთქვათ, თუ ვინ შეიძინა და ასე. საფრთხეების ზომები რამდენად არის? გამკაცრებული და აი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, ძირითადად ის ტვირთი გადავა ალბათ კრიმპოლზე, საპატრულოზე, მაგრამ ჩვენ შორს ვართ ახლა დღეს მთელი დღე მე და ბატა ვლაპარაკობთ ამაზე, რომ აქ მათი მონაწილეობა იქნება ძალიან კულუარული და ძალიან შეფარული, რომ დისკომფორტი არ შეიქმნას, იმიტომ რომ ესეთ ღონისძიებებზე თავარი ახალგაზრდები თავისუფლად გზნობდნენ თავს და რო არ დაიწყონ და ამიტომ ჩვენ ამაზეც ვმუშაობთ, რომ ეს ყველაფერი შეფარვი და ლამაზად იყოს. რა თქმა უნდა, იქნება მაქსიმალურად, იქნება აბსოლუტურად ყველა ადამიანის უფლება დაცული. ეს მართლა მიეცემათ საშუალება, რომ ნამდვილად ზეიმში მიიღონ მონაწილეობა ახალგაზრდებმა და რაც მთავარია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ რუსთავის ახალგაზრდები, რომლებიც მოწინავენი არიან აი საქართველოში, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით მართლა მოწინავენი არიან და მათი იმედი მაქვს, რომ ისინი სწორედ მიცემენ ნამდვილად მასპინძლის ტონს იმისა, თუ როგორ შეიძლება და როგორ ვიცით ჩვენ სტუმარ მასპინძლობა, როგორ ვიცით დახვედრა სტუმრების და რაც არ უნდა მაღალი დონის ფესტივალი იყოს. ზათავართ რომ შევხვდეთ და რეგიონის განვითარებისთვის აი ესეთ ფესტივალების ჩატარება რამდენად მნიშვნელოვანია? ძალიან ბევრი ფაქტორია, რომელიც არა მარტო ის, რომ ცნობადობას, მთლიანად რეგიონის ცნობადობაზე ძალიან სერიოზულად მოქმედებს ასეთი ფესტივალი. ეს უამრავი ადამიანი, რომელიც ჩამოდის და რომელთაც არ გაუგია თო საერთოდ არსებობს რუსთავი, ვერ მარის სადარეს საქართველო, მაგრამ ძალიან სპეციფიკური მაყურებელი ყავს, როგორც ისეთ თქვენ ელექტრონულ მუსიკას მსმენელი ყავს სხვანაირი და ეს ადამიანები აი სწორედ აი ამ ჩვენ დახვედრა სამ ფესტივალს წაიღებენ მთლიანად, თვითონ ნახავენ თუ როგორი ქვეყანაა, როგორ მოხდა, რომ აი უახლოესკანში რა ცვლილებები მოხდა, როგორ არის სწორედ ის საკითხები, რაც არის უსაფრთხოების საკითხები, რომელიც უცხოელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ნახავენ, რომ ისინი აბსოლუტურად დაცულები არიან და არიან მართლა მონაწილეობენ აი ამ ზეიმში. კარგი. ბატონ ზაზა, პირდებით თუ არა რუსთავლებს, რომ ამ ფესტივალს ყოველთვის რუსთავი უმასპინძლებს? ძალიან კარგი შეკითხვა და დიდი მადლობა ამისათვის. პირველ რიგში ჩვენ უნდა ჩაობაროთ გამოსთა ინგლისელების წინაშე, ვინც ფლობს გენერალურ ლიცენზიას და ვინც გამყიდველი ამ ლიცენზიის. კერძოდ ამ შემთხვევაში მამა გრუპში შედის, ეს არის უდიდესი შოუ ბიზნეს კომპანია ბრიტანული, რომლის აქციები იყიდება ლონდონის ბირჟაზე და ყველაზე დიდი საკონცერტო დარბაზები, რადიო სადგურები, ჟურნალები, კლუბები შედის ამ გაერთიანებაში. მათი კუთვნილებაა გლობალ გეზერინგი. პირველი ფესტივალი არის საკონტროლო გამოცდა, ანუ თვითონ ინგლისელებიც უნდა დარწმუნდნენ, რომ ჩვენ იმ სტანდარტებს ავწევთ, რაც მათი მოთხოვნა. სხვა შორის ჩვენ, მე ამაზე არ მითხვია, წელს ვიქირავეთ უკრაინელი, უკრაინაში გლობალ გეზერინგი 7 წელია ტარდება უკვე და მათ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, მაგრამ ომის და აი ამ სიტუაციების გამო უკრაინაში ვერ ტარდება წელს და მთელი გუნდი ვიქირავეთ იმისათვის, რომ ჩავაბაროთ გამოცდა ინგლისელების თვალში კარგად. თუ ეს შედგება, მე რა თქმა უნდა უკვე ამაზე დავიწყეთ ფიქს და რა თქმა უნდა ისევ და ისევ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ადგილობრივი მართველობის ხარდაჭერას და კი, რა თქმა უნდა, ბატონი პატას იდეა დღეს თქვა. კი, თქვა თავის ინტერვიუში განაცხადა. იმედია, რომ გამოცდას წარმატებით ჩავაბარებთ, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქრონიკა ამ ინფორმაციებით დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე კემშტობებით ნახვამდის. დიდი მადლობა.